უნდა კონდეთ თუ არა ეთნიკურ უმცირესობებს საშუალება რომ თავი ანტენაზე მიიღონ ინფორმაცია. როგორ არა? აუცილებელი. მე მგონი აუცილებელი. იმ შემთხვევაში თუ ქართულ ენაზე გავა, შესაძლებელია თუ არა რომ მოუსმენთ გაიგებს ქართულად? როგორ არა? ძალიან ძალიან სასიამოვნო იქნება. საქართველოსი ყველამ უნდა ისწავლოს შულო ქართული. მე რო ჩავიდე მაგალითად ახლა სასომხეთში, ხوار დამალაპარაკე ქართულად. უნა რაღაცა იმის ენაზე უნდა ვთქვა რაღაცა, ხო? ამიტომ საქართველოსი ვინცი ცხოვრებს, ყველამ უნდა იცოდეს ქართული. კი, აუცილებლად, აუცილებლად უნდა ქონდეთ კიდე. უნდა ქონდეთ. მე რა მომხდარო საქართველოსში ვარ. კარგია თუ ექნება თავიანთი ისიც, მაგრამ უფრო უკეთესია რომ ქართული ისწავლო. სათაც ხო რო ფიქაური ენა უნდა იცოდონ, არა? თავიანთ ენაზე როგორ მოსმენას ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ამეტანი რო არ მოუვიდეთ, თორე თავიანთვის არ გადაგწიონ მე სასწაულს. თუ ვერ გეტყვით, მე მგონი უნდა კონდეს. რა თქმა უნდა, უნდა კონდეთ. მე თვითონ სომეხი ვარ. კი, ფლობ ქართულ ენას, მაგრამ ყველა არ იცის სომ ქართული და რა თქმა უნდა, სომხურიც და რუსულათაც უნდა იყოს.